ალეკო ასლანიკაშვილი. მამა მამუკა ასლანიკაშვილი 93-86 წლებში მუშაობდა ქალაქ ქუთაისში საქალაქო კომიტეტის პირველ მდივნად. ოჯახში საოცარ იყო, აი რაც ხალხთან, რაც სამეგობროში, აი ის იყო ოჯახში, ის იყო ნათესავებთან. მამაჩემის პიროვნებას გუშინ ვიხსენებდი, ბებიაჩემი, მისი დედა თინა გელოვანი მძიმე სენს ებრძოდა ბოლო რამოდენიმე თვე და რუსთავში იყო თავის ქალიშვილთან, მამიდაჩემთან. და ის ორი თვე მამაჩემი ულიდა და არ მოშორებია დედას. ბებიაჩემმა იგრძნო უკვე, რომ ბოლო წუთები ქონდა, დაგვიძახა ყველანი, ვინც იქ ვიყავით ოჯახის წევრები და აი ესე აწია ხელი, ვეღარ წევდა უკვე, პირჯვარი გადაგვწერე. და ერთ 10 წუთში მამაჩემი გამოვიდა და თვალები თვითონ დაუხუჭა. მე რამოდენიმე წელი მამაჩემის მოღვაწეობის პერიოდი ქუთაისში ვცხოვრობდით მე და დედაც მამასთან ერთად, ვსწავლობდი ქუთაისის მეორე სკოლაში და ძალიან მალე შევიყვარე ეს ქალაქი. ძალიან მალე. ძალიან კარგი პიროვნება იყო თანაშემწე მამაჩემის გოგი ქელბაქიანი. და დიდი ხნის განმავლობაში ვკონტაქტობთ, მეგობრობთ. მოხდა ესეთი ისტორია, ერთხელ მამაჩემი და გოგი ერთად მოვიდნენ ჩვენთან სახლში სადილად. და ის პერიოდია, რომ ნუ კომკავშირი არის და ეხლა კომკავშირის მდივნის არჩევნებია. და გოგი მეუბნება, გოგი ამბობს, რომ აი კომკავშირის მდივნადო ბატონო მამუკა ალექსანდროვიჩო, აი ალეკო რო იყოს, რო მამაჩემმა არაო. მე ვთქვა, აი თემას ვწერთ მეთქი, თემა მოგვცეს მართლა, მე რო კომკავშირის სკოლის კომკავშირის მდივანი ვიყო. ხო და მამაჩემ მეუბნება დაწერეო, რომ მე არასოდეს არ ვიქნები კომკავშირის მდივანი, ნუ იმიტომ რომ ქალაქ ომის მდივნის შვილი ვიყავი და არა. ხო და გოგი ესე ცოტა მორიდებულად ადგა, ეხა სადილო ადგა უკან გაიწია და ალექსანდროვიჩო რა მოხდა ახლა სკოლის კომკავშირის მდივნობა ცეხის უფროსად ხო არ ნიშნავთო რა. ხო, მაგრამ მაინც არ დამნიშნეს კომკავშირის მდივნად. დადგა ის ასაკი, რომ პიონერებიდან უნდა გადავიდე კომკავშირლებში. და ნუ ყველა მთელი კლასი მივყავართ კომკავშირის რაიკომში. მეორე სკოლაში ვიყავით, არ მახსოვს მე მგონი ლენინის რაიონში ვიყავით მისასვლელები და ნუ ყველას აძლევდნენ რამ კომკავშირი, ყველა ხდებოდა კომკავშირელი. და ეხლა მამაჩემი მიფრინავს მოსკოვში, უმაღლესი საბჭოს დეპუტატია, იმ საღამოს, წინა საღამოს უფრო სწორად და სახლში ვეუბნები გახარებული, რომ აი ხვალ კომკავშირში მიღებენ მეთქი. და თუ იცი წესდებაო. დემოკრატიული ცენტრალიზმი მეკითხე, რომ ნუ ვერ უპასუხე ვერაფერზე რა. ვერ უპასუხე და უთხარი რომ და მეუბნება რომ ხვალ რომ მიხვალო, უთხარიო რომ არა ვარ მზად კომკავშირში მისაღებად. და როგორი სათქმელი იყო ეს? მოკლედ ნუ მე ტირილი დავიწყე, დეიჩემა ინერვიულა და ურეკავ გოგი ქელბაქიანს. გოგის ვეუბნები, გოგი რა ვქნა თქო და ესე მითხრა მეთქი. ბიჭო, მაგი როგორ უნდა უთხრათო ეხლა იქო არ ვიციო და ნუ რა ვქნათო ეხლა თავზე ხო არ გადავახტებითო და ნუ ვთხოვო მეცო რომ ნუ ესე იტყვი და არ მიგიღებენ და არ მიმიღეს კომკავშირში. რო ჩამოვიდა მამაჩემი ყრილობიდან კი ვისწავლე ეს წესდება და ჩავაბარე. მამაჩემს ჩავაბარე და რო ჩაიბარა მერე მითხრა რომ შენ მზად ხარ კომკავშირში მისაღებად. და ამის მერე მიმიღეს მთელი კლასი მიიღეს ორი კლასი და მე არ მიმიღეს კომკავშირში. რომელი წელი იყო ვერ გეტყვით, მაგრამ მესხიშვილის თეატრში იყო სპექტაკლი. ამ სპექტაკლს ესწრებოდა ზვიად გამსახურდიაც, მაშინ დისიდენტი იმ პერიოდში. და უნდოდათ ზვიადის დაჭერა. როდესაც გამოვიდოდა თეატრიდან. ეს სახელმწიფო უჩვრობის კომიტეტის უფროსმა შეატყობინა მამაჩემს და თვითონ დაურეკა ინაურს და უთხრა, რომ ქუთაისში ამას ნუ იზავთ. მიუხედავად ამისა, ამ ზარისა, თვითონ უკანა შემოსასვლელიდან გააპარა ზვიადი თავისი მანქანით. მაგრამ დადგა 86 წლის 10 ივნისი, რომელიც ტრაგიკული იყო ჩვენი ოჯახისთვის,. და ეს ამბავი შევიტყვეთ ანონიმური ზარით. ეს სამწუხარო ამბავი მოხდა საღამოს 20:52 წუთზე. მას შემდეგ, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იყო ჩემთვის ქუთაისში გავლით ყოფნაც. მაგრამ გავიდა პერიოდი და ისე სულიერად მაინც მიუბრუნდი ქუთაისს. დღემდე მაქვს ურთიერთობა ჩემ კლასელებთან. სხვათა შორის მათ ამ ამბების მერე მამაჩემის გარდაცვალების შემდეგ არ მიუტოვებივარ. აი ვისთანაც უფრო მაქვს ხოლმე ურთიერთობა, ქეთინო მანაგაძე, გია გრძელიძე და კიდევ სხვები. ბატონ ალეკო, თქვენ ახსენეთ მეორე სკოლა. კარგად მახსოვს სხვათა შორის სკოლის პერიოდიც, სკოლაც. ალიოშა იყო სანდუხაძე დირექტორი მაშინ. ალიოშა სანდუხაძე იყო. მათემატიკის მასწავლებელი ვახტანგი აბრამალაძე. ვახტანგი აბრამალაძე და კიდე მახსოვს ქიმიის მასწავლებელი მყავდა. კატუშა მყავდა ქიმიის მასწავლებელი. როგორც ამბობენ, ამ ტრაგედიას დროის განმავლობაში სიმძაფრე აკლდება. და მაგრამ მაინც რჩება ამ კაცს შავთეთ რეალობად. თუმცა წარსულ, მაგრამ დაუვიწყებელ დრამად. და აი მე ძალიან მაინტერესებს და ყველას აინტერესებს, ვისაც ეს ინტერვიუ დაინტერესებს, რომ აი ამ დრამის შემდეგ თქვენი ცხოვრება როგორი იყო? ძალიან მძიმე პერიოდი იყო, რა თქმა უნდა. პირველ რიგში მამის გარდაცვალება. შემდეგ ის რომ არ მოგვცეს თბილისში დაკრძალვის უფლება რესპუბლიკის მაშინდელმა ხელმძღვანელმა. 87 წელს მე მიწევდა სკოლის დამთავრება, 53 საშუალო სკოლა დავამთავრე თბილისში და უნდა ჩამებარებინა, მინდოდა ჩამებარებინა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიულ ფაკულტეტზე, სადაც ასევე ჩაბარების უფლება არ მომცეს. და ვინაიდან ინგლისური ენა ვიცოდი, ჩავაბარე დასავლეთ ევროპის ფაკულტეტზე და შემდეგ გადავედი უკვე იურიდიულ ფაკულტეტზე. დედაჩემს გაუჭირდა ძალიან სამსახურის შოვნა თბილისში დაბრუნებულს. მანამდე ქუთაისში მუშაობდა ავტოქარხნის საავადმყოფოში. იყო მაშინ მთავარი ექიმი საოცარი პიროვნება ოთარ ჩხობაძე. ძალიან კარგი ადამიანი. რთული იყო, ძალიან რთული პერიოდი იყო. და შემდეგ უკვე ნელ-ნელა დაიწყო დასტაბილურება ჩვენი ცხოვრების. ქუთაისის ბრალეულობა რაც მოხდა, რა უბედურებაც მოხდა, ქუთაისის ბრალეულობა ამაში არ იყო არაფერი. ეს მოხდა ქუთაისში, ეს მოხდა ქუთაისში. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი იმ თაობის ხალხი, არა მარტო იმ თაობის, ჩემი თაობისაც განიცდიან, არის ეს მართლა ტრაგიკული შემთხვევა, რომელიც მოხდა ქუთაისში, მაგრამ კიდევ გავიმეორებ, რომ ქუთაისის ბრალეულობა აქ არ არის. ამან განაპირობა ის, რომ მე ქუთაისთან ისევ ისე თბილად ვარ დაკავშირებული, ისეთივე განწყობა მაქვს. აქ სულ სხვა რაღაცებია. ქუთაისმაც თავის მხრივ უპასუხა იმ სიყვარულით გარდაცვალების შემდეგაც უმშვენიარესი სკვერი არის მამაჩემის სახელობის, სადაც ბიუსტიც დგას. ქუჩა, რომელიც ბაგრატის ტაძარზე მიდის, მამუკა ასლანიკაშვილის სახელს ატარებს, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ დღეს ქუთაისლებს ისევ ის სიყვარული აკავშირებთ. სხვათა შორის ორი წლის წინ ქუთაისში გავიარეთ, მე ლეკუნამ და კეკემ. და ბიკენტიას საქაბაბეში შევედით. რო გამოვედით, დარაჯი იდგა რა. ხო და ფული მივეცი. 2 ლარი. მივეცი და მერე ვეუბნები, მამუკა ასლანიკაშვილი იყო მეთქი არა თქვენთან აქ ქალაქ ომის მდივანი და ის ასაკოვანი კაცი იყო, აუ გადაირია კაცი. კიო, მამუკა ასლანიკაშვილმა რაც ქუთაისისთვის გააკეთა, იმის მერე არავის გაუკეთებია, იმის ნახევარიო. ხო და თქვენ საიდან გაგახსენდათ? მე ვუთხარ შვილი ვარ მეთქი და იმ ორ ლარს მიბრუნებდა. რომ ცოდნოდაო ფულს არა, მე ვუთხარ მაგიტომ გითხარით მერე თქო. ფული რომ მოგეცით და ყოველ ჯერზე. რომ იწევს ქუთაისის გავლა, მე ვჩერდები სკვერში. მინდა აღვნიშნო ის, რომ გარდაცვალების დღეზე, დაბადების დღეზე, აი მამაჩემის ის თაობა, ვისთანაც ჰქონდა ურთიერთობა, მის მემორიალთან, მის სკვერში ყოველთვის იკრიბებიან და ამაზე მინდა დიდი მადლობა უთხრა მათ. ამ დაბრუნებას მრავალჟამიერ. ისევ აქა ხარ. ისევ მოხვედი. შენ სიჭაბუკე ისე განლი არ გერცხვინება უკან მოხედვის. მართალი იყავ კაცთან და ღმერთთან. დღეს გზას ულოცა უცნობს და ნაცნობს. გამორჩეულო და დედის ერთავ და მზის სხივივით ნათელო კაცო. მოირწეოდი ლერწამივითა და ღირსი იყავ დღეის დალოცვის. სიკვდილის შემდეგ მართალი გითხრა, უფრო ამაღლდი, უფრო გამოჩნდი. წარბმოშვილდული დადგა თემი და ცოდვა მადლს მისხალ აწონის. შენი სახელის ქუჩა დღეიდან იქნება ძეგლი შენი კაცობის.